საქართველოს ყველაზე ახალი ტელევიზია და ქართული მედიის თავისუფლების უჩვეულო ეპიცენტრი მეცხრე არხი ჰერალდ ტრიბუნის ყურადღების ცენტრში მოხვდა. ავტორი არხს სახიფათო ყუთს უწოდებს. გაზეთი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება და ყურადღებას მედიის თავისუფლებას და მასკერის პრინციპების ამოქმედებაზე ამახვილებს. მეცხრე არხი ეთერში აპრილში გავიდა და თითქმის მაშინვე მისი და გლობალ ტივის მუდმივი დევნა დაიწყო. აზიანებდნენ მეცხრე არხის აღჭურვილობას, მის რეპორტიორებს კი ხსდევნიდნენ. გლობალ ტივის ბოიკოტი გამოუცხადეს და უჩივლეს. ერთ-ერთი მისი თანამფლობელი დააკავეს. ახლა მის წინააღმდეგ კრიმინალური გამოძიება მიმდინარეობს. ქვეყნის ორი ყველაზე დიდი ტელეარხი, რუსთავი 2 და იმედი, სხვა არაფერს წარმოადგენენ თუ არა სააკაშვილის კომერციულ რუპორტს, წერს ჰერალდ ტრიბუნი. გავლენიანი გამოცემა ასევე წერს, რომ სააკაშვილის მთავარი მოტივი უფრო თავდაცვა, ვიდრე მედიის თავისუფლება.